ერთი წელი მედიის მასობრივი დარბევიდან 50-ზე მეტი დაშავებული ჟურნალისტი და ფიზიკური ანგარიშსორებიდან 6 დღეში გარდაცვლილი ტევე-პირველის ოპერატორი ლექსო ლაშკარავა. Დღეს 5 ივლისია მძიმე თარიღი ჟურნალისტებისთვის და სამარცხვინო დღეს საქართველოს ხელისუფლებისთვის. Ამ დანაშაულის სრულყოფილად გამოძიების სრულელი ხელისუფლებას არ აქვს, რადგან საზოგადოებას ქართულმა ოცნებამ 5 ივლისს ღიად უთხრა, რომ მისთვის ადამიანის უფლებები პრიორიტეტი არ არის და შესაძლოა უმრავლესობამ უმცირესობაზე იძალადოს. ერთი წლის თავზე თბილისის საქალაქო სასამართლოში 5 ივლისთან დაკავშირებული საქმეების განხილვა დასრულებულია, თუმცა პასუხისგებაში არ ამიცემული ძალდობის არცერთი ორგანიზატორი, ხოლო იმ პირებს, რომლებსაც ბრალი ჰქონდათ წაყენებული, მინიმალური სანქციები შეეფარდათ. მედიაზე მოძალადე ხელისუფლებამ წარსულ შეცდომებზე ვერაფერი ისწავლა, დანაშაულებრივ რაზმებს ხელისუფლება დღესაც წვანე შუქს უნთებს. დღეს მედია მენეჯერებზე და ჟურნალისტებზე არათუ პუტინისტური ჯგუფები, არამედ ქართული ოცნების დეპუტატები ძალადობენ. ჟურნალისტებზე ძალადობა არცერთ ხელისუფლებას შერჩენია. 5 ივლისს დაზარალებულ ჟურნალისტებს მოლოდინი აქვთ, რომ ხელისუფლები შტურმს თავისუფალ მედიაზე საკადრის პასუხს გასცემ სტრასბურგის საადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, რადგან ქართული ოცნების მართველობის პირობებში ძალდობის ორგანიზატორების პასუხისგებაში მიცემის პოლიტიკური ნება არ არსებობს. სოფო ვარდიაშვილი გვერდდება ახლა ფორმულას პირდაპირ ეთერში, მისგან დეტალებს ველოდებით. სოფო, გისმენთ. Deci, ერთი წელი გავიდა, თუმცა კვლავ მთავარ პრობლემად რჩება ის, რომ ამ დრომდე სათანადო სამართლებრივი რეაგირება 5 ივლისის მოვლენებზე არ ყოფილა და არ არიან დასჯილი ორგანიზატორები და მოძალადეები, რომლებიც უშუალოდ ახდენდნენ ამ მოვლენების ორგანიზებას და იდგნენ მათ უკან. არათუ სათანადოდ არ არიან ისინი დასჯილი, არამედ აშკარა და ამას დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის ანგარიშიც ადასტურებს, რომელსაც ორგანიზაცია დღეს წარადგენს, რომ ულტრამემარჯვენე ორგანიზაციები მათი საქმიანობა შეისწავლა ამ ორგანიზაციამ და ისინი საკმაოდ აქტიურად არიან ჩართული კვლავ სხვადასხვა ძალადობრივ კამპანიებსა თუ აქციებში. მათ პოლიტიკურ პარტიად ჩამოყალიბებაც კი მოახერხეს და მათგან კვლავ აქტიურად ისმის ანტიდასავლური, ჰომოფობიური თუ სხვა სიძულვილის შემცველი განცხადებები. ამ სათანადო დასჯას მოძალადეების და ორგანიზატორების სიტყვებენ ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც, რომლებიც ძალიან აქტიურად ადევნებენ თვალყურს 5 ივლისის მოვლენების შემდეგ განვითარებულ პროცესს საქართველოში. თუმცა მათგან განსხვავებით გაცილებით უფრო მკაფიოა სამოქალაქო საზოგადოებისა და პოლიტიკოსების შეფასებები. ისინი ამბობენ, რომ იმდენად ნოყიერი ნიადაგი აქვთ შექმნილი საქმიანობისათვის ქვეყანაში ამ ულტრამემარჯვენე ჯგუფებს, რომ საფუძვლიანი ვარაუდი არსებობს, რომ ხელისუფლება მათ საკუთარი ინტერესებისთვის იყენებს, ხშირად მათი ხელით აკეთებს იმას, რის გაკეთებასაც თვითონ ვერ ბედავს, და ეს ძირითადად უკავშირდება იმას, რომ შეაკავოს კრიტიკულად განწყობილი მედიისა თუ სხვა კრიტიკული ჯგუფების საქმიანობა და ხელი შეუშალოს მათ. Საკმაოდ არაორგანიზებული და დაქსაქსულები იყვნენ ეს ჯგუფები. დღეს ხედავთ, რომ ისინი არიან საკმაოდ კარგად ორგანიზებულნი, დაფინანსებულნი, მათ შორის რეგიონალური ინფრასტრუქტურაა გაძლიერებული და ეს ყველაფერი ხდება სწორედ იმის გამო, რომ ხელისუფლებას არ აქვს პოლიტიკური ნება, სურვილი, რომ აღკვეთოს ძალადობა ამ ჯგუფების მიერ. ხელისუფლება პრაქტიკულად ამ ჯგუფების მეშვეობით უსწორდება კრიტიკულ აზრს საქართველოში და ეს ჯგუფები არიან გამოყენებული როგორც ინსტრუმენტი ამ ძალადობის, იმას რასაც ხელისუფლება პირდაპირ ვერ ჩადის, რიგ შემთხვევაში განგებან წაყრუებით ან დაუშვათ იგივე უმოქმედობით, საკუთარი უმოქმედობით, პრაქტიკულად ხელს უწყობს ამ ჯგუფების გამოყენებას. ორგანიზატორები არ დასჯილან, მიუხედავად იმისა, რომ სასამართლო მონიტორინგმა დაადასტურა, რომ სასამართლო ამაზე საუბრობს, რომ ძალადობა იყო ორგანიზებული და შესაბამისად არიან ორგანიზატორები. გარდა ამისა, დავინახეთ, რომ ძალადობრივი ჯგუფების ლიდერებმა მოახერხეს პოლიტიკურ პარტიად ტრანსფორმაცია და ფინანსური რესურსის მობილიზაცია და ეს ყველაფერი ხდება ცენტრალური და ადგილობრივი თვითმმართველობის ხელისუფლების თვალწინ. სამწუხაროა, ზოგიერთ შემთხვევაში მათი და მართველი პარტიის მესიჯები და გზავნილები ერთმანეთს ემთხვევა. ძალადობა, რომელიც გასულ წელს მოხდა, ამაზე საკმარისი რეაგირება ჯერ არ ყოფილა. ვფიქრობთ, რომ ორგანიზატორებისა და დამნაშავეების ქმედებები უნდა იყოს სათანადოდ გამოძიებული. ველოდებით შემდეგ ნაბიჯებს სამართლებრივი პროფესიისა და გამოძიების თვალსაზრისით. ასევე ვისურვებდით, რომ ხელისუფლება და მართლმსაჯულებამ აიღონ პასუხისმგებლობა და მიჰყვნენ შანშანდელ მოვლენებს ძალადობას, რადგან რაც მოხდა, მიუღებელია.
Arăsătana do gămoziie bazelab. Arăcopski de vreți arăsăm tauro bo organizația halgazarda iurist ta asociația romelit așa vei itzaus xutivlis dazarele bul ireps. Organizația și am boberom. Sătana do dar gămoziie se sacme bitum să iseniu. Garcol pasu xisim gebel ireps etz lab arăcobenda itxovenom gămoziie bada itz osradgan. Arse bopsmit itze bulle bebirom mat arga getes sacmarisino modzala de bismi mart sătana do samartle brevite unedat xebuliko. Ხელისუფლება სამწუხაროდ ცურვებს და გვატყობს იმას, რომ თითქოს 30 ადამიანი იყო აი ამ ყველაფრის მომწყობი და თითქოს ეს დანაშაულები არის გამოძიებული. Თუმცა ამის მიღმა არის ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზატორების ნაწილი, სადაც სახელმწიფოს და საგამოძიებო ორგანოებზე არის პირდაპირ საუბარი, უბრალოდ არავითარი ქმედითი ნაბიჯები არ გადაუდგამთ. Და ჩვენ ვერ ვხედავთ შედეგებს ორგანიზატორებთან მიმართებით. Მიუხედავად იმისა, რომ არსებობს არაერთი საჯარო მტკიცებულება ამ ქმედებების ორგანიზებისა, არსებობს მტკიცებულების სახით ლექსო ლაშქარავას და მირანდა ბახათურიას საქმეზე გამოტანილი სასამართლო გადაწყვეტილება, სადაც პირდაპირ არიან დასახელებული ეს ადამიანები, თუ ვინ უწევდნენ აი ამ ქმედებებს ორგანიზებას. Ამის მიუხედავად საგამოძიებო ორგანოებს არაფერი გაუკეთებიათ. Მიიღებს თუ არა სათანადო ზომებს ხელისუფლება და ერთი წლის გასვლის შემდეგ მაინც თუ დააკავებენ ორგანიზატორებს, ეს ჯერ არ ვიცით, თუმცა ამისი მოლოდინი სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს არ აქვთ. ისინი მათ გაცილებით მეტი მოლოდინი სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების მიმართ აქვთ, სადაც განიხილება თბილისი პრაიდისა და სირცხვილიას სარჩელები. ეს საქმე იქნება პრეცედენტული. ამის შემდეგელია სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, რომ შესაძლოა გარკვეული სამართლებრივი რეაგირება მოხდეს მოძალადეების მხრიდან ჩადენილ დანაშაულებს.